ყველას უხდით გუშინდელ დებატებში მონაწილე. ყველა ტელევიზიას დებატების პირდაპირ ეთერში გადაცემისთვის. Მადლობა მონაწილე ჟურნალისტებს საინტერესო შეკითხვებისთვის. Მნიშვნელოვანია, რომ ყველა ტელევიზიას ჰქონდა გუშინდელ დებატებში მონაწილეობის საშუალება და შეკითხვების დასმისთვის საეთერო დრო პარიტეტულ საწყისებზე თანაბრად იყო გადანაწილებული, რამაც უზრუნველყო დებატების მიუკერძოებლობა და ობიექტურობა. Გუშინდელმა დებატებმა საზოგადოებას მისცა საშუალება შეეფასებინა თითოეული კანდიდატის საარჩევნო პროგრამა თუ დაპირებები და გაეკეთებინა შესაბამისი დასკვნები. Ფიქრობთ, ეს დიდად დაეხმარება ჩვენს ამომრჩეველს 12 ივლისს საბოლოო სწორი არჩევნის გაკეთებაში. Коалиция ქართული ოცნების მერობის კანდიდატებმა სხვა თვითმართველ ქალაქებშიც მიიღეს მონაწილეობა ადგილობრივ ტელევიზიებში გამართულ დებატებში. თუმცა დასანანია, რომ რიგ შემთხვევებში ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის გამოუცხადებლობის გამო დებატები არ შედგა. Რაც შეეხება სხვა დაანონსებულ დებატებს, რომელშიც თითქოს და თბილისის მერობის კანდიდატები მიიღებენ მონაწილეობას, არის მოსახლეობის შეცდომაში შეყვანის მცდელობა. საზოგადოებისთვის თავიდანვე ცნობილი იყო ქართული ოცნების პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. Ჩვენ არ გსურდა რომელიმე ტელევიზიისთვის მიგვენიჭებინა უპირატესობა და სწორედ ამიტომ ვითხოვდით შესაბამის ფორმატს, რომლის ფარგლებშიც ყველა ტელევიზიას მონაწილეობის თანაბარი შესაძლებლობა მიეცემოდა. Გარდა ამისა, ქართული ოცნების მერობის კანდიდატმა, ბატონმა დავით ნარმანიამ, გუშინდელი დებატების წინ ტელევიზიებისთვის გაკეთებულ კომენტარში განაცხადა და ოფიციალურად უარყო მის მიერ რაიმე სხვა სახის დებატებში მონაწილეობის შესაძლებლობა. Ასე რომ ნებისმიერი ანონსი დამატებითი დებატების გამართვის შესახებ სიმართლეს არ შეესაბამება. Მოუწოდებ ტელემაყურებლებს არ აყვნენ ცრუ ინფორმაციას და არ შევიდნენ შეცდომაში. Გამადლებით.